Ei, mega მოგესალმებით ყველას, მე ვარ ჯორჯი და იმ ახალი ვიდეოთი. მოკლედ დღევანდელი ვიდეოში გადავიღეთ Stand of Force იმედი აქვს წელიწადად და დალაიქებთ ქვემოდან. თლაც Stand of Force არ გადავიღებთ. გადავიღებთ ტრეილერის განხილვაც, რომელიც გამოუშვა Axelbot-მა და რა დაემართა ჩემ Stand of Force. რა დაემართა? არა! ჯანდაბა! მოკლედ რას ვამბობდი მეგობრებო და ოე. ეს რა ბიჭო? ეს წითელი რა ფერა აქვს თავზე? ეს რა არის? მინახარ შენ? შუქაფიცებს ეს რა არის? ჩემი ანებს აქ? ბიჭო? არა, წითელია ხამას. საწავიდა ეს. მოკლედ თუ შენ ყველაფერი გადაურიო, მოკლედ რას ვიძახდი მეგობრებო და ანუ დღეს განვიხილავთ Stand of Force ახალ ტრეილერს და რომელიც უშვებს ახალ ვერსიას Stand of Force უშვებს პირველ სეზონს და უშვებს ძველ maps სახელად 9 ზონი, ესე ქვია ქართულად 9 ზონი ან არავი ინგლისურად რა ქვია 2 3 4 5 6 7 8 9 ხო 9 zone ასეთი maps უშვებენ თუ არ ვწდები ხო და მაგას განვიხილავთ დღეს, იმედი მაქვს მოწვევად და დალაიქებთ, ასევე გამოიწერთ არხი და არავი. მოდი ახლა ვნახოთ ჩვენი ტრეილერი. We've been tracking these bastards for 7 months. Intel reports indicate that the armed group intends to attack this facility. Particularly dangerous criminals have been spotted among the group. Real scum. Take them dead or alive. Their aim is to destroy the warehouse and the biological reactor. Both objects are of great importance. We cannot allow either to be lost. The enemy has broken through to the facility. Ready in 5 seconds. Do you copy? როგორც უყურებთ მეგობრებო, ასეთი იყო ჩვენი ტრეილერი. აქ რა ხდება ბანდა, რას უყურებთ? ესე მოკლედ, ძალიან გაშეშებულები იდგანა. დიდი რა შვები შენ? მაქვს ცოტა დიდი. მოკლედ, რაზე ვსაუბრობთ? ასეთი იყო ჩვენი ტრეილერი მეგობრებო და მგონი კაი ტრეილერია, იმიტომ რომ Axelbot-ი პირველად უშვებს ასეთი ტიპის ტრეილერს და საერთოდ ტრეილერი არ აქვს გამოშვებული, თუ არ ვწდები, ერთი მგონი აქვს გამოშვებული. ხო და ეს ტრეილერი ძალიან კარგი ტრეილერია და მომეწონა სხვათა შორის, კარგი ტრეილერია. ხო და რას ვამბობდი და დაამატეს ახალი პერსონაჟები თუ არ ვწდები, ან დაამატებენ, მოკლედ, ხო და დაამატეს ახალი მაპი, ახალი რაღაცა და ახალი რაღაცა. ის მომეწონა ძალიან, რომ პერსონაჟების შესრულებას და ძალიან კარგად გამოიყურება და არავი ცუდი როა ვერ ვიტყვი. და ასევე როგორც იცით, ყველა Stand of Force mapში, ყველა რა Sandstone-ში და პროვინციაში და Rust-ში არის განსხვავებული პერსონაჟები, აი როგორც აქა უყურებთ, მაგალითად ამათაც ვიეთ რაღაც განსხვავებულად, აგერ როგორც უყურებთ, ალბათ დაინახეთ, Sandstone-ში აქვთ განსხვავებული, უფრო აი პრესები რო ექნება გამოწვეულები, აი ანუ რა ქვია მას, Sandstone-ში ისეთი პერსონაჟებია, რომ მოუჩანს თავისი ტყვიები რა, რომ გუს, აი ქვემოდან რა, ხო მივხვდით მოკლედ რა, ხო და რავი, აი პერსონაჟები დაამატეს, ასევე ბრუნდება 2 3 4 5 6 7 8 9 zone mapი, ძველი zone mapი, ძველი mapი, ხო და რავი, მე მაგალითად მიხარია, იმიტომ რომ ამ mapზე არ მოგნა თამაშები, თან მე ძველი მოთამაშე არა ვარ, ახალი მოთამაშეც არა ვარ, მაგრამ 2018 წელს დავიწყე, თუ არ ვწდები, რა ხდება?
უკნიან დამადგა ხო აურაკა ისკინია ხო და ახალი მოთამაშეც არ ვარ და ძველიც მაგრამ ვიცი მოკლედ თამაში ხო და გამიხარდება რომ ეს ახალი მაპი დაემატება და ამაზე რა უნდა რა გააწყალა გული რა დამრჩა სალაპარაკო მეტი რა დამრჩა და რა დამრჩა ტრეილერი რა თქმა უნდა მოგვეწონა ხო ეს ბომბები და დუჯენიები რა იქნება ახლა მოკლედ ასეთი შინაარსია გამაქვს არის ესე საწყობივით თუ არ ვსდები ან რაღაცა მოკლედ ალაგია რაღაცები და ტერორისტები უნდა მივიდეთ და ისინი უნდა აფეთქონ და თავისთავად ჩვენს პოლიციელები უნდა შეუშალოთ ხელი ან ჩვენს ტერორისტებმა უნდა ავაფეთქოთ ხო და რაღაც საშინელება პინგი მაქვს და ნუბივით კვლავ ყველას მოდი ამას დანიქმებ და საწევიდა მიხვდა არა ბიჭო არ მოწოზე მენა რა მაგრამ არაფერი უჭის CSGO-ში მაინც სამჯერ მაინც უნდა გავუსვა აი ესა დანა რომ მოკლა რა ხდება რა ხდება კაი მოკლე ჩვენ კაცი გვინდა შენი რანობიო აუ მაინც მოკლა მე თქვი ავასწრებ თქვა რომ საკაის სკინი აქ ხო და კიდევ რაღაც მინდა თქვა რომ ალბათ იცი დიგლის სკინი აი შავი როა და სტაბილოსტელი არწივები როა ხატია აი მაგნაის სკინი იყო M4-ზე აგერ სურათს ჩავაგდებ ხო და მაგნაის სკინს თუ დააბრუნებენ სტენდოფორში გამიხარდება და ეს გამირბოდა თუ თავისთვის დადიოდა ვერ გავიგე ხო და ეს მოკლათ შეგიწყალო რა სიყურ აუ რა მაგარია მოკლა და იგიდეთ რამდენი კილი გვაქვს 22 ცოტა აუ რა ბიჭო აუ მაინც მოშევდა რა ხდება დისკორდიდან გვწერე მეკრობებო კიდევ ჩოუპი ვინც არიცით ყველას გადაცვენებთ ჩემ მაყურებლები მოკლედ ჩოუპი არის ძალიან მაგარი იუთუბერი და დისკორდი გახსნა მოკლედ და იქიდან მოდის მესეჯები თუ არ ვწდები ასევე გაიხსნა მინდა გითხრათ საქართველოს დისკორდი რა სტენდოფორის დისკორდი და საერთოდ ქართველები იქნებიან მან და რავი ვერ გავუგე მაგ დისკორდს იმიტომ რომ ძალიან ისენია რა რაღაც ქართულად უნდა ილაპარაკო და ინგლისურადაც უნდა ილაპარაკო და რაღაცები მაგრამ მაინც გავწერვიანდი და ვარ იქა მოკლედ არაფერი ისეთი ცოტა არეული ხო არ იმაშობა ეს აუ შენ მოკლა კაი დან ნაშები შენ ფარში რა ხდება საიდან ესვრიდე აბა ვედრა ოშენი სადაგაცია დავაი ასე მეგობრებო გამოიწერდი ნიკათიემჯის არხი აგერ ჩემთან გაპიარება მაინც კაი ჰეჩატიე თუ არა სახეში გავარტყით დაჟე ნოჟიკ იდი სუდა ნოჟიკ აუ ჩემ როგორ მომკლა მანე და რა შევშენ აი ბიჭო აი მენა YouTube-დან ვინც 24 საათი გაწუხებთ მეგობრებო YouTube-დან ვინც 24 საათი გაწუხებთ ისა Discord-ი ლაიქ აუ ბიჭო აი ხლა მოიც კალაშნიკოვი მინდა მომკალით დავაი კალაშნიკოვი დავწყოთ მოდი ცოტა დავაი აბა ვედრა რატო ჩავიხვიე მაგრამ ევასება სიტყვა აჰა ეში მოყოლ იმათავ პინგი რომ მე კიდევ ვერ გამიგია თავშავ მე კაი რა გაჭედილი ვიდეო გამოვიდა მოკლედ მეგობრებო ასეთი იყო ჩვენი ვიდეო თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ გამოიწერეთ არხი და გაზიარეთ ეს ვიდეო და ძალიან გთხოვთ დალაიქეთ აი უბრალოდ რატო გავიწყდებათ ლაიქი აი მაგალითად განახებთ YouTube-ს აი 100 ნახვა აქვს და 100 ლაიქი
არა ვიტყუებ თავშთავად, მაგრამ ხო რა. აუ იმის თქმა მინდა რომ მეგობრებო, YouTube-ში, ქართულ YouTube-ში ძალიან ბევრი ადამიანი ალაიქებს, ბევრი კი არა და ძალიან ცოტა რა სიშტერე თქვენ ახლა. ხო და აი განსხვავებული, ანუ უცხოეთ YouTube-ში თუ 100,000 ნახვა აქვს, 50,000 ლაიქიც აქვს. მაგალითად ერთი YouTube არხი ნახე რა უყურებ, მოკლედ და 470,000 ნახვა ქონდა და 112,000 დალაიქება და რატომ არ ალაიქებთ? მიტყვი უბრალოდ დაალაიქეთ ეს დედა აფეთქებული, დაალაიქეთ და პაკა.